ადასურე კონკრეტულ ასპექტებს, რომ შეიძლება მაგალითად იქნება მე. ამ რწმენი ამ შეგნებით ძლიერ უცხალავ რე ნელეთის ძალებ, ნელეთის იმპერიებ და ნელეთის იმპერიათა შორის უდიდეს და უფორადეს და დავამარცხებ. რამე თუ ჩვენთან არს მინდა გიორგი? რამე თუ ჩვენთან არს წმინდა სისხლი ჩვენი მოწამეებისა, რომელიც დაიღვარა საქართველოსში, დაიღვარა ქრისტესში, ლავად დაიღვარა ხრაბრივ იაჰ მოწამეთა სისხლი, რომელიც შეუერთდა იმ წმინდა მოწამეთა სისხლს ასიათასთა და მრავალთა ბევრთა მოწამეთა სისხლს და ეს მოწამეთა სისხლი გვიცნის ჩვენ, მეგობრებო. ეს არის ჩვენი ერის და სხვაგზა ჩვენ ერთ არ გააჩნია ჩვენი გზა არის მოწამეობრივი გზა და ქრისტესი და ეკლის გვირგვინისა ჯვარცმისა და გარდაუვალი აღდგომისა. ნებო მართალია იმპერიის გულგოროზობა ჯერაც არ თმობს პოზიციებს ან ხელს შხამს ჩვენს წინააღმდეგ, სურს ჩაახსოს ჩვენი სამართლიანი ბრძოლა, ჩვენი სამართლიანი ხმა, მაგრამ მე შეგახსენებ არსურს, როდესაც ყბილებამდე შეიარაღებულ რომის იმპერიას უპირისპირდებოდნენ უიარაღო, ერთი შეხედვით სუსტი, მაგრამ მართალი ქრისტიანები და ის იმპერია დაიღეტა და დაინცხრა როგორც თიხის ფეხებიანი კერპი, ხოლო ქრისტიანობა ღიეს უგუნისამდე. ჯერ მიერი თაობი ადამიანი, მეგობრებო, ჯერ მიერი თანამდებობი, ჯერ მიერი მიმართულები, იქრომ მხოლოდ ამზე, იქრომ იმაზე, რომ საქართველომ უნდა მოიპოვოს დამოუკიდებლობა, რომ საქართველო ღირსია სრული თავისუფლების, რომ საქართველო ღირსია. ღირსია იმის, რასაც მიაღწიეს მსოფლიოში ყველაზე განვითარებულმა, ყველაზე კულტურულმა, დემოკრატიულმა და ჰუმანიურმა ერებმა. და ჩვენ უნდა მივახლოთ ახალ 26 მაისს, რომელიც აღარ შეიძლება, რომელსაც ვეღარ შეცვლის ახალი 25 თებერვალს.